თურქეთი ტურისტულად ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი მიმართულებაა. ამას მოწმობს 2022 წელს ტურიზმიდან მიღებული შემოსავალი, რომელმაც 46 მილიარდ 3 მილიონი დოლარი შეადგინა. Turkish მომხდარმა გამანადგურებელმა მიწის რომ საერთაშორისო მოგზაურებში გააჩინა შეკითხვები. Ტურისტებს აინტერესებდათ თუ რამდენად უსაფრთხოა თურქეთის მიმართულებით მოგზაურობა. Ამასთან დაკავშირებით CNN-მა ვრცელი სტატია მოამზადა, სადაც საერთაშორისო ვიზიტორებს აზიანებულ აეროპორტებზეც მიეწოდა ინფორმაცია და ურჩია უახლესი ინფორმაციები ტურისტულ კომპანიებთან გადაემოწმებინათ. Იქიდან გამომდინარე, რომ ყოველ წელს მეზობელი თურქეთი ქართველი მოგზაურებისთვისაც ერთ-ერთი საინტერესო მიმართულება, ეს შეკითხვები ქართულ დამსვენებლებსაც გაუჩნდათ. Ტურისტულ კომპანია Travel Fire-ში აცხადებენ, რომ თურქეთში მომხდარი მიწისძვრის შედეგად მიმართულება იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად უსაფრთხოა ეს ლოკაცია არსებობს. Ამასთან დამსვენებლები ახლო პერიოდში მოგზაურობის თურქეთში დაგეგმას ერიდებიან, თუმცა ნაადრევი ჯავშნები კვლავ სტაბილურად ხორციელდება. Ახლო პერიოდზე, რა თქმა უნდა, მომხარებლებში ოდნავ შიში გამოიწვია თურქეთში გამგზავრებამ, თუნდაც იმ მიმართულებებით, რომლებიც ახლოს არ არის მიწისძვრის ცენტრთან, სტამბულის მიმართულებითაც, თუმცა შორტ არიღებზე, შორტ პერიოდზე, ერთი თვის შემდეგ, განსაკუთრებით ნაადრევი ჯავშნები კურორტული მიმართულებებით, კვლავ ჩვეულებრივად ხორციელდება მისი დაჯავშნა. წინასწარი ჯავშნები კეთდება იანტალიის, კუშადასის, ბოდრომის მიმართულებით. თუმცა ახლო პერიოდზე ოდნავ შემცირდა მოთხოვნა. Უფრო განიხილავენ უკვე გვიან პერიოდს. გაყიდულ ტურებზე ჯავშნების გაუქმების ტენდენცია არც Check-in Travel-ში ფიქსირდება. მეტიც, როგორც ტურისტულ კომპანიაში განმარტავენ, თურქეთის საკურორტო ქალაქებში ჯავშნები გაურმაგებულია და წინასწარი ჯავშნები ზაფხულის სეზონისთვის იმაზე ადრე დაიწყო, ვიდრე გასულ წელს. კომპანია პროგნოზირებს, რომ 2023 წლის ზაფხულის შედეგები 2019 წლის შედეგებს გადაუსწრებს. აკიდული ტურები რაც ქონდა, აი მე თარიღის ცვლილება, გადაწევა და ასე შემდეგ, საერთოდ მოთხოვნა არ ყოფილა, რა თქმა უნდა, იყო მსგავსი კითხვები, რამდენად უსაფრთხოა და ასე შემდეგ, მაგრამ ამ დროისთვის რომ ხალხს ეს შეშინებული ყოფილიყო და გაეუქმებინა მასობრივად, ესეთი რამე არ გვიფიქსირდება. პირიქით დაწყებულია უკვე ანტალიის წინასწარი ჯავშნები და გაყიდვები და ანუ პირიქით გაორმაგებული და გასამაგებულია წინასწარი ჯავშნები. წელს ყველაზე ადრე დაიწყო საერთოდ, ანუ დაახლოებით ერთი თვეა უკვე გაყიდვები დაიწყო ანტალიის მიმართულებით, ესე ადრე, ნუ არ მახსენდება. პეგას ტურისტიკ ჯორჯიაში ამბობენ, რომ მიწისძვრის შემდგომ მომხმარებლებში შეკითხვები გაჩნდა, თუმცა ამის მიუხედავად საკურორტო ზონების მიმართულებით მოთხოვნა არ ჩუნდება. პეგას ტურისტიკ ჯორჯიამაც ჯავშნების მიღება ნაადრევად დაიწყო და თურქეთში მოგზაურობის მსურველები ტურებს ამ დროისთვისაც ჯავშნიან. რაც შეეხება ფასებს, ტურისტული კომპანიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ თურქეთის მიმართულებებზე ფასების ზრდა გასულ წელს დაიწყო და 2023 წლის სეზონზეც ფასების შემცირება მოსალოდნელი არ არის. მომართვენობა იყო, იქიდან გამომდინარე, რომ აინტერესებდათ თუ რა სურათი იქნებოდა მოგზაურობასთან დაკავშირებით, მაგრამ ვერ ვიტყვი, რომ მოთხოვნა შემცირდა. იქიდან გამომდინარე, რომ ეს რეგიონი, რომელიც დაზარალდა მიწისძვრის შედეგად, არის ძალიან მოშორებით საკურორტო ზონებისგან. ჯავშნები დაწყებულია უკვე იანვრის თვიდან, 2023 წლის დასაწყისიდან საკმაოდ აქტიურად. ვერ ვიტყვი, რომ შაშანდელთან შედარებით გაიაფება ფასები, ცალსახად არ ველოდებით გაიაფებას. Arts gazureba mosalodneli chven qualenerat chevetsdebit chashandeli fasebis marjat isav sheminarchunot. მიწის რომ თურქეთში 11 პროვინცია დააზარალა. თურქეთის პრეზიდენტმა კი ამ ზონებში სამთვიანი საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. ამის მიუხედავად თურქეთი საქართველოსთვის და არა მარტო მიმზიდველ ტურისტულ ლოკაციად კვლავ რჩება. ეს კი იმით აიხსნება, რომ მიწისძვრის მთავარი ეპიცენტრი გაზიანთები ტურისტული ზონებიდან, მათ შორის ბოდრუმიდან, ანტალიიდან, სტამბულიდან მოშორებით მდებარეობს. ქართული ტურისტული კომპანიები მოთხოვნის შემცირებას არც მომდევნო თვეების განმავლობაში ვარაუდობენ. პირიქით, ნაადრევად დაწყებული ჯავშნები კიდევ უფრო გააქტიურდება.